Այս օր մտավար սակիտղսը գավամախույլ էպտ ուրադղեպս նատո սամիձը սակրտոլու շեսախ է իմ շջել էպեն, դրոգորիա, չվենի կեղնիստույս ալիոն շգացը վրիան էպիս պերսպեկտիվ, ամիշը սեղապիսը ոպլոպս կատեցյ Եթերշիա, կբիրիս թեմա նինի խուգաշուլթան էրտադա։ Բրունդ էպիտ գիայտերջիստ ումարձան էրտադ վիկտոր Իպիանի անալդիկուրի օրգանիսացիա ջոքեիսիս թամջ դոմար էիմ կոպեմը չվեն ստուդիաշի, մոգի սավմբիտ բատանովիկտոր, բրիուսելշի, գամուք է ընդա ասև է դղիսց ես հիգի, սետաց գանսախիլոս հակիտխեպ շորիս համովիք իտխետրոմ արի Սակարտվելո, կերծոտ Սակարտվելուս թեմա ուգրայինաստան էրտադ արիս մոխոդրիլի նատո բրիուսելիս սամիտիս դղես մոցեմուլովա սպեծյալուրի գանցխադեպա, դոկումենտի իկմնեպա, Սակարտվելոշի պարլամետիս տամջտոմար է կախակուջավա միսա ոբրամիշ եսախ է, պասև ուչվեն վիցիտ ուգրայինց պրեմիր մինիստրիս գանցխադեպա իմաստեն Հոգորիա վիտարեպա, գանսակ ուտրավիտ համ որի կեղնիս չրիլ շալբաց այնտերեսուար, ատգան թան դեղի պրոցեսը բիմ դինարյովց ռոգորձ է ուրոգավ շիրջի ինտգրածիս տոլսազրիսիտ, ասվ է նատոշի ինտգրիրովի տոլսազրիսիտ, տգած Մոգսեն է բատա նատո արիս սամխետրո պոլիտիկուրի օրգանիսացի է, ռոմելիս թավիրոզը սապճոտակ ավշիրիս կեղոպոլիտիկուրի հեգեմոնիս շեսակավելլա չէ իկվնա։ Դա մանան պունկցիաս թավի գարդվա։ Ասետից արմոտգեն է շեիքնը դա, մաս ուծև սագութարի թավիս պովնա մաշին ռոտեսած դիտքոս դա արուպ իրի սպիրդեպա այս հետքատ մծխոբրի մոնոլիթուրի ոծին ամդեք, դա մաշին դրաս պասուխովս նատո աշերջությությությությ Համաս է մետուել էպս առայրդի օպիցիալ ուրի դոկումենտի նատոս խրիդան դա միս խալած է կարգի տկից է բարիս նատո ստրատեգի ուլի խետույս դոկումենտի ուծի-ուծ դա ատիր ոտեսած նատոմ թատարիգի դայի ճիրարով ամ Համարա խոմուգենուրով ասերտգվար ատիցիտրովորարի այրոդես ասեմ տրիս խատի երթիան իմ տրիս խատի հիշլեպա, իկվե թիտքոս դա շիտաց ինա ամդեգով էվի իչենց թավս մեկի, դեղ էրտխել մինդած ալիան սորատվիքնեք ագեպուլի Պիկրով տավարի պրոբլեմա արիս դամալուլի իրքրով նատոս սերվ սախեմցիպով էպս է հիսկեպտան իմարտեպաշի ագտ հարայետգարուվանի աղգմա։ Մե ամասին թուք իրոմ, ասե մագալիթատ աղվոսավլ է թերովաս ռոմելսած
Ასე როდესაც ევროპის სიღრმეში როდესაც ჩვენ გავდივართ, ბუნებრივი არის იქ რისკები შედარებით უფრო შენელებული არის. აქედან გამომდინარე, ჩვენ თუნდაც აი სავაჭრო საქმიან ურთიერთობებში და ვხედავთ, როდესაც დასავლეთ ევროპა, ახლა გერმანიის მაგალითი და ასე შემდეგ, ხო, უფრო მიილტვიან რუსეთთან ურთიერთობებში სავაჭრო თვალსაზრისით, ვიდრე ამას ვთქვათ იგივე პოლონეთი ან ჩეხეთი ან სხვა ქვეყნები აკეთებენ. აი ხეთ ასე რომ ჩვენ როდესაც ქართულ მოლოდინებზე ვსაუბრობთ, აუცილებელი არის რომ ნატოს ვაპოვნინოთ ჯერ საკუთარი თავი. ჩვენ შეგვიძლია ეს თუ ჩვენ ვიპოვოთ? ეს კარგი შეკითხვა არის, იცით, ნებისმიერ ორგანიზმს დრო და დრო ჭირდება რეგენერაცია. ეს რეგენერაცია მხოლოდ ახალი უჯრედების, ახალი სისხლის შედინების საფუძველზე შეიძლება, გამოისობით შეიძლება მოხდეს. მე მითხავს და კიდევ ერთხელ ვიმეორებ თქვენი ეთერის მეშვეობით, მითუმეტეს, როდესაც ასეთი გონიერი ჟურნალისტი მისის წინ, რომ აი თქვენ ახსენეთ უკრაინის თემა, თქვენ ახსენეთ საქართველოს თემა. მე ფიქრობ, რომ ამ ამოცანების განსაზღვრისას უკრაინელებს და ქართველებს თვისობრივად ახალი ხედვისა და ახალი განზომილებების შეტანა შეუძლიათ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ჭირდება, რა თქმა უნდა, ნატო. ნატო პრაქტიკულად დღევანდელ მსოფლიოში ჩვენთვის თით შეიძლება ითქვას ერთადერთი გარანტია არის ჩვენი მეტნაკლებად მაღალი ხარისხის უსაფრთხოების. მაგრამ მე მგონია, რომ ნატოს არანაკლებს ჭირდება საქართველო, არანაკლებს ჭირდება იმ წარე თუნდაც გამოცდილებით, რომელიც ჩვენ შეგვიძლია შევიტანოთ ნატოს პოლიტიკურ და სამხედრო ერთობაში უკრაინელებთან ერთად. კი ბატონო. რას ნიშნავს რევიზიონისტურ რეჟიმებთან წინამდებობის გაწევა, რას ნიშნავს თანამედროვე რეფორმების გატარება, რას ნიშნავს ყველა ამ ეს თქვათ იმ წვალების ტანჯვისა და წინამდებობის გადალახვა და შესაბამისად ხო იცით, ესეთ გამოცდილება ყოველთვის ასეთ თქვათ ტრიბუნალ პროცესში გამოიწრთობა და შეიძლება შეიძინო. აქედან გამომდინარე, ეს არის მე ფიქრობ ძალიან არსებითი შეკითხვა და მე ფიქრობ, რომ მოლოდინებთან დაკავშირებით ჩვენ ვშიშობ, რომ რამ კიდევ გარკვეული პერიოდი მოგვიწევს ვიყოთ ისეთ როგორ გითხრათ, მოთმინებით აღვივსოთ, ვინაიდან აი ეს განცხადება, რომელიც თქვენ ახლა მონიშნეთ, რომ განხილული იქნება საქართველოს თემა, მე ფიქრობ, რომ ის განხილული იქნება დაახლოებით იგივე ფორმატებში, როგორც ეს განიხილება ხოლმე ცნობილი ყადაღებული ბუქარესტის 2008 წლის სამიტიდან მოყოლებული. სამიტიდან სამიტამდე რა იცვლება ხოლმე? ჩვენ გვაქვს რამე ხელშესახები ამ დროისათვის, თუმცა აქვე მე მინდა გკითხოთ თუ შეიძლება და გავერთიანოთ პასუხი. მიუხედავად იმისა, რომ თქვენ აღნიშნეთ, რომ ნატო აცნობიერებს, რომ ჩვენ მას ვჭირდებათ, აცნობიერებს ერთი საინტერესო ზუსტად ამ ფორმულირებით არ გითქვამთ, თუმცა საინტერესოა, შეიძლება თუ არა სწორედ ასე იქნეს გაგებული, რომ ნატო აცნობიერებს, რომ საქართველო და მასთან ერთად უკრაინა მას შესაძლოა ჭირდებოდეს, თუ ჩვენი ამოცანა მათ დავანახოთ საჭირო როება საქართველოს არსებობისა ნატოს ალიანსში. ეს კარგი შეკითხვაა, რა თქმა უნდა, და ჩვენ მხოლოდ იმის ვოლოდინში რომ ვიყოთ, როდის მივა ნატო ამის გაცნობიერებამდე, რა თქმა უნდა, ჩვენ კიდევ უფრო მეტი მოთმინებით უნდა შევიმოსოთ. აქედან გამომდინარე, ჩვენ თავისთავად ცხადია, მე მეჩვენება, რომ შედარებით უფრო მეტი საგანმანათლებლო და პროაქტიული მუშაობა გვმართებს, ვიდრე ჩვენ დღესდღეობით ამას ვეწევით. ახლა სხვა საკითხი არის, რაში შეიძლება ეს ჯადოსნური რეცეპტი გამოიხატებოდეს, სიმართლე რომ გითხრათ, მე რო დამსვათ დღეს გადაწყვეტილების მიმღების სავარძელში, მე ძალიან გამიჭირდება ასეთი რეცეპტის მოძებნა, მაგრამ ერთი რამ ფაქტი არის, რომ საჭირო არის მეტი პროაქტიურობა, საჭირო არის მეტი კრეატიულობა და საჭირო არის მეტი გამბედაობა. საჭირო არის გარკვეულწილად, როგორც ნატო, ასევე ჩვენ ერთმანეთისკენ მიმავალ გზაზე, იცით, აი ცივი ომის შემდგომი პერიოდის კლიშეებს და სტერეოტიპებს გავცდეთ. ხა თქვენ დასვით შეკითხვა, რა შეიცვალა? შეიცვალა ძალიან ბევრი და ყველაზე მეტად შეიცვალა ჩვენი რეგიონი და შეიცვალა სამყარო. საერთაშორისო ურთიერთობები გახდა უფრო ეგოისტური, ნაციონალიზმის ელემენტმა გლობალურ პოლიტიკაში უფრო მეტად იმატა, თით ქვეყნებს და არა მარტო თით ქვეყნებს, არამედ რეგიონალურს არასდროს არ სხვენოდათ, რომ საკუთარ თავზე ეზრუნათ, მაგრამ დღეს ამას ისე აშკარად ამშავნებენ, როგორც არასდროს. ეს შეიძლება გამოიხატოს, უკაცრავად გაცხოთ, ეს შეიძლება გამოიხატოს მაგალითად იმაში, რომ როდესაც ისინი ზრუნავენ საკუთარი ქვეყნის კეთილდღეობაზე, ბუნებრივია ამაში გასაკვირი არაფერია, მათ შორის შესაძლებელია კეთილდღეობაზე და ურთიერთობებზე, მეტნაკლებად დაბალანსებულ ურთიერთობებზე რუსეთთან მიმართებაშიც იყოს საუბარი, რის გამოც გავლენა გადაწყვეტილების მიღებისას საქართველოს ინტეგრაციის ნაწილში შესაძლებელია იყოს დამაბრკოლებელი. პუტინმა ჩვენ მოვის
მინეთ ბოლო დღეებში ძალიან ღიად თქვა, ფაქტობრივად დღეს ან გუშინ გავრცელდა რომ არ შემეშალო ზუსტად ციტირებაც რომ მოვახდინ როგორც მახსოვსმა თქვა რომ არავითარი გარანტია იმისა რომ უკრაინა არ შევა ნატოში ჩვენ არ გვაქვს, ამიტომ უნდა ვიყოთ ყურადღებით, ხო? დაახლოებით ასეთი იყო, ზუსტად ასეთი იყო მისი პათოსი. როდესაც ვიყოთ ყურადღებით ამბობს პუტინი, ეს ნიშნავს თუ არა ნატოს ალიანსის გაწევრიანებული ქვეყნებისთვისაც განსაკუთრებულ მინიშნებას იმისთვის, რომ ისინი ძიყვნენ ყურადღებით ახალ წევრებთან დაკავშირებით. რამდენიმე ელემენტი არის და ალბათ ჩვენ ამ ელემენტების მწყობრად თავმოყრამ ქრონომეტრაჟის პირობებში ძალიან გაგვიჭირდება, მაგრამ მოდით მე მაინც გავუბედავ და მოვირგებ უფრო მეტად როგორ როლს არა ტრადიციული მოსაუბრისა და ასე გიპასუხებ თქვენ ამ კითხვაზე. საერთაშორისო ურთიერთობები ყოველთვის იყო დაფუძნებული ძალის ფაქტორზე. სხვა საკითხი არის, როგორ იყო სისტემა თვითონ დალაგებული ამ ძალას შედარებით მეტქაქანებას აძლევდა თუ ნაკლებს. კი ბატონო. დღეს დღევანდელი პროცესები, როგორც ჩვენ მას მათ ვაკვირდებით და რა დასკვნების გამოტანა შეგვიძლია, ისევ ესე ვთქვათ, ესეთი ძალის გაშიშვლებული დემონსტრირების ფაზაში შედის. ძალიან ისე ბუნდოვნად რომ ვთქვათ და კომპაქტურად. აქედან გამომდინარე, აი თქვენ ახსენეთ რუსეთთან მიმართება და სხვა და სხვა. საერთოდ ერთი რამ უნდა ვთქვათ ასევე ქართველებმა და ეს აბსოლუტურად არ მინდა ისე გაიგოს ჩვენ მსმენელმა, რომ ჩვენი ძალის ხმების მნიშვნელობა უნდა დავაკნინოთ. გლობალური სისტემა ძირითადად იგება ძლიერ სახელმწიფოთა შორის თამაშის წესებზე შეთანხმების და მიხედვით. შედარებით ამ თამაშის წესებზე შეთანხმებიდან გამომდინარე იგება გარკვეული კონფიგურაცია უკვე ესე ვთქვათ ვერტიკალის და მიხედვით. ჩვენ ისეთ ამ შეთანხმებების ასეთ შეთანხმებების რომლებიც დროდადრო ხდება მეტნაკლებად აქტიური ან პასიური კონტრიბუტორები ან რეციპიენტები შეიძლება ვიყოთ. დღეს ამ ფაზაში შევდივართ ჩვენ პრაქტიკულად, როდესაც აი როცა ვახსენე რომ სამყარო ეგოისტური გახდა და როცა ქვეყნებს არ ერიდებათ პრაქტიკულად ჩვენ რამდენიმე კონცეფტი მოვისმინეთ, ხო, ამერიკა უპირველეს ყოვლისა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ესეთი იცით როგორ გითხრათ, აი ეგოიზმი საკუთარი ინტერესების გატარებაში, ეს უკვე ძალიან ეს ვთქვათ ზედაპირზე ამოსული ფენომენი არის. ახლა ეს მინდოდა აუცილებლად მეთქვა, როდესაც ჩვენ განსაკუთრებით საუბრობთ იდეალებზე, ღირებულებებზე, პრინციპებზე და ჩვენ იმასაც ვაცნობიერებთ, რა თქმა უნდა, რომ ნატო ყველაფერთან ერთად ეს არის ღირებულებებზე, ფასეულობებზე დაფუძნებული ორგანიზაცია, მაგრამ მეორე მხრივ ახლა მე ნატოს მინდა გამოვეკო მაგო. როდესაც ჩვენ საუბრობთ ბუფერულ ზონებზე და ჩვენ ასეთ ბუფერულ ზონაში შევდივართ, მოგწონს თუ არა ჩვენ ეს სახელმწიფო თუ არა, ნატოს არ შეიძლება რომ არ დავუკარგოთ რეალიზმისადმი გარკვეული ანგარიშის გაწევის ესე ვთქვათ თვისება და უნარი. ეს რეალიზმი სწორედ იმაში გამოიხატება, რომ ამ ბუფერულ ზონაში ძალთა ურთიერთგანლაგება ჯერჯერობით ბოლომდე არ არის გამოკვეთილი. შესაბამისად ფრთხილობს ნატო, თავხედობს რუსეთი. აქედან გამომდინარე დასკვნა არის შემდეგი: როგორ შეიძლება ასეთი ეს ვთქვათ ასეთი კონკურენტული გარემოს მართვა. ერთ ჩარტვას გავაკეთებ კიდევ ვთქვათ უფრო მეტად რომ ჩავშალოთ თემა, აი ამერიკის შეერთებული შტატები და ჩინეთი რომ ავიღოთ. ნახეთ, ამერიკის შეერთებული შტატებმა დღეს ჩინეთთან მიმართებაში სამი ელემენტი, სამი პრინციპი აიღო სახელმძღვანელოდ: კოოპერირება, კონკურენცია და ოპონირება. აი რო ავიღოთ ჩვენ ახლა ეს სამი ელემენტი, ალბათ ძალიან რთული არის მათი ბუნებრივად ერთმანეთთან დაკავშირება, მაგრამ ეს სხვა არაფერი არ არის თუ არა აი თანამედროვე სამყაროში კიდევ ასეთი ტერმინი წამოვიდა: სტრატეგიული კონკურენციის მართვა. ეს არის მართვა იმ დონემდე, როდესაც კონკურენცია არ გადადის ცხელი ფაზის კონფლიქტში. მე მესმის ძალიან კარგად, რომ ჩვენ შეიძლება ახლა ჩვენი მსმენელისათვის და ბარეორი მსმენელისათვის ძალიან გამაღიზიანებლად საუბროთ, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო მათ მეტი რეალიზმისკენ შეფასებებში და მეტი პრაგმატიზმისკენ. მე არ მგონია, რომ ახლო მონაკვეთში ჩვენ ამ ხრივ რაიმე განსაკუთრებულ, ყოველ შემთხვევაში დღეს არსებული ვითარება ჩვენ ამ ხრივ რეგიონთან მიმართებაში და საქართველოს ნატოში გაწევრიანებასთან დაკავშირებით რაღაც რადიკალური გარღვევის,
რადიკალური ძალიან გაბედული პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიღების განცდას მე პირადად არ მიგვიწევს. იმედია ვწდები. კი ბატონო, გეოპოლიტიკის გარდა საინტერესოა რა გვაქვს ჩვენ სახეზე დღეს თქვენ აღნიშნეთ ძალისხმევა ახსენეთ და საინტერესოა საქართველოს დააკლო ძალისხმევა და მცდელობა იმისა რომ ეს პროცესი კიდევ უფრო მეტად წინ წასული ყოფილიყოს და აქვე მკითხავთ თუ შეიძლება ჩვენ ეთერში არაერთხელ უთქვამთ სამხედრო ექსპერტებს ქართული ჯარის შესახებ სიძლიერ ძალის არ უძგნებავთ არ ჩამოუვარდება მოკლედ მათი მომზადების დონე თქვენ საუბრობდით თქვენ წერილში ამ შესახებ ნატოს ვთქვათ წევრი ქვეყნების მდგომარეობას ამ თვალსაზრისით რა გვაქვს ჩვენ სახეზე რა რამე დავაკელით იმისთვის რომ უკეთესი შედეგი მიგვეღო რა გვაქვს უფრო მეტად გასაკეთებელი თუ ჩვენ არ ჩავთვლით იმ ბუნებრივ მოცემულობას რომელ ფაქტორებზეც თქვენი საუბრები იქნება გეოპოლიტიკა რუსეთის ფაქტორი თუ სხვადასხვა იმის სამყაროში არაფერია იდეალური, მაგრამ თუ ჩვენ შევადარებთ ჩვენს ამ მდგომარეობას რამდენიმე კომპონენტის მიხედვით ჩვენ ახლო სამეზობლოს ჩვენ ფიქრობ მე ფიქრობ რომ ამ შედარებებში ამ შეფასებებში ჩვენ ძალიან მოგრძალებული და მორიდებულები არ უნდა ვიყოთ. ჩვენ ბევრი რამ არ მოგწონს ქართულ ყოფაში, როგორც პოლიტიკური ასევე და ეს არის აბსოლუტურად ბუნებრივი და ნორმალური და მე ვუსურვებ ჩვენ ხალხს რომ ყოველთვის უკმაყოფილო ვიყოთ მოცემულობით, მაგრამ ერთი რამ ფაქტია, როდესაც ჩვენ ვადარებ ჩვენს ვითარებას, ახლა თქვენ სამხედრო ელემენტი ახსენეთ. რა თქმა უნდა, ჩვენი შეერაღებული ძალები დღეს არაერთ ნატოს წევრი ქვეყნის შეერაღებული ძალების ბრძოლის უნარიანობის სტრატეგიონის აღემატება. არის გარკვეული წყაროები იქ ცალკეული ქვეყნებიც არის დასახელებული, მაგრამ მოდი ჩვენ ახლა დიპლომატიური ეტიკეტი დავიცვათ და ამ ქვეყნებს თუ დავასახელებთ. ეს ერთი გარემოება, მეორე პოლიტიკური რეფორმების კუთხით რა თქმა უნდა არის უამრავი გამოწვევა, მაგრამ ქართული ინსტიტუტები, ქართული პოლიტიკური სისტემა, ქართული დემოკრატია, ამიჯერეთ რომ მაინც შედარებით უფრო გამორჩეული არის, თუნდაც ის რომ მე და თქვენ ახლა გვივართ და ასე თავისუფლად ახმამავალ საუბრობ მთელ რიგ თემებზე არაერთ ქვეყანაში ჩვენ სამეზობლოში ასეთი საუბარი ალბათ პრაქტიკულად შეუძლებელი იქნება. ახლა შეიძლება კონტ კითხვა იყოს, რომ იმ ქვეყნებს პრეტენზია არ აქვთ, თქვა ისევე გახდნენ და ასე შემდეგ, მაგრამ ამ შემთხვევაში მე ფიქრობ, რომ ეს კიდევ ერთი თვისება არის, რომელიც ჩვენ გამოგვარჩევს და არანაკლებ დაკნინებულ ვითარებაში გვამყოფებს, ვიდრე აღმოსავლეთ ევროპის ცალკეული ქვეყნები და მოდით აქ მე დაგისახელებთ კონკრეტულ მაგალითებს, როდესაც სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციები უკმაყოფილონი არიან იგივე ბულგარეთში დემოკრატიის დონით, ან თქვათ რუმინეთში დემოკრატიის დონით და შესაბამისად ამ ხრივ მე ვთქვი რომ ჩვენ ძალიან ეს თქვათ ისე საკუთარი თავი არ უნდა დავტოქსოთ და კუთხეში არ უნდა დავახენოთ. და კიდევ ერთი ჩვენი ეს ვიცით პათოსი, ჩვენი მისრაფება ევროატლანტიკურ თემში ოჯახში გაწევრიანებისკენ ფინო მე სადი მართლაც უპრეცედენტო და მაგალითო, როდესაც საქართველოსი მთავრობები იცლება, ქვეყანას ატყდება ხან რა სახის კატაკლიზმი და ხან რა სახის კატაკლიზმი, მაგრამ ეს ძირითადი ვექტორი, ეს ძირითადი პათოსი, ეს ძირითადი მიმართება ყოველთვის უცვლელი რჩება. არათუ უცვლელი რჩება, არამედ უფრო მატულობს და ახალ და ახალ ხარისში გადადის. აქედან გამომდინარე მე ამიტომაც თუმდაც ამ წელში რომელიც თქვენ ახსენეთ, მე ვთქვი რომ ჩვენ პირნათელი ვარ ჩვენი პარტნიორების წინაშე. ჩვენ პირნათელი ვარ ჩვენი პარტნიორების წინაშე როგორც ქვეყნის შიგნით, ასე ჩვენი ქვეყნის გარეთ, ხო, ეს სამხედრო მისიები და ასე. კი ბატონო. Ну ჩვენ შეგვიძლია ძალიან თამამად იმაზე უფრო თამამად დავაყენოთ საკითხი, რომ რეგიონალური კონტექსტი ის ტემპი, როგორც ვითარდება უსაფრთხოების, როგორ იცვლება უსაფრთხოების გარემო რეგიონში, ჩვენ ყოველას ორივე ბოლოს აი ამ პროცესისა გვივიწგებს და გვაიძულებს, რომ გადავდგათ მეორე უფრო გაბედული ნაბიჯები და მივიღოთ სწორი და ადეკვატური გადაწყვეტილებები. რომ შევაჯამოთ ჩვენი საუბარი კონკრეტულად რა შედეგ შეიძლება ველოდეთ 14 ივნის ბრიუსელში ნატო სამიტიდან, სადაც ლიდერები შეიკრიბებიან, აქვე მე მინდა მაკითხოთ რომ დავანახოთ ჩვენს მსმენელსაც საქართველოს არ არის მზად თუ ნატო არ არის თავად მზად გაფართოებისთვის, თუ ჩვენშია კონკრეტული პრობლემა, თუ როგორ ხედავთ საქართველოს და უკრაინა ერთიან კონტექსტში განიხილება მუდმივად? მე ვფიქრობ, რომ საუბრის კუთხით ჩვენ და ნატო დაახლოებით ერთ დონეზე ვართ, მაგრამ ჩვენ იზოლებული ვართ, ნატო განსაკუთრებით იზოლებული არის და ალბათ ჩვენს გარკვეულწილად გარკვეულ ობიექტურ გარემოებებს გავუწიოთ ანგარიში. მე ვფიქრობ, რომ ნატო ძალიან ფრთხილი იქნება კიდევ რამდენიმე მომდენო წელი, რომ მიიღოს აღმოსავლეთისკენ გაფართოების თაობაზე გადაწყვეტილება და რაოდენეს გულსადგენი არ უნდა იყოს, რაოდენეს მიუღებელი არ უნდა იყოს ჩვენთვის
ამას შეიძლება ჰქონდეს აბსოლუტურად ობიექტური ახსნა, აქედან გამომდინარე ჩვენ ერთადერთი რაც რჩება ის რომ გავაგრძელოთ რეფორმების გზით სხვა ქვეყანაში, გავაგრძელოთ ჩვენი ფუნქციონალური სარგებლიანობის მოძებნა რეგიონში, ეს არის ძალიან არსებითი. ეს მეტად ჩემ კოლეგებს არაერთხელ გვითქვამს, რომ ჩვენ თუ ფუნქცია, ჩვენ თუ სარგებელი ვერ დავანახეთ ჩვენს პარტნიორებს, ეს უსაფრთხოების კუთხით იქნება თუ სხვა მიმართულებებით, ალბათ სხვაგვარად ჩვენი საჭიროების დამტკიცება იქნება ძალიან რთული. აი ამის ეს თქვა ძიებაში უნდა ვიყოთ. მცდელობას ვაკლებთ. უფრო მეტი შეიძლება გავაკეთოთ. თუ ჩვენ მოდით იცით რა არის, ორი წყარო ავიღოთ ჩვენ პამპასულზე კითხვის გასაცემად. კი ბატონო. ერთი არის ნატოს ოფიციალური დოკუმენტები, სადაც ჩვენ ხარვეს და საგვედურს ჩვენ მისამართით ვერ დავინახავთ, და მეორე არის ჩვენი ქართველების განცდა და ახმა ჩვენი დღევანდელობისა და რა თქმა უნდა ახლა ჩვენ ვართ გარკვეულწოდ უკმაყოფილონი, ჩვენ მინდა ვიყოთ უფრო უკეთ, როგორც პოლიტიკურად, ასევე ეკონომიკურად, ასევე სოციალურად, და ეს ვფიქრობ აბსოლუტურად ნორმალური განცდა არის და მე ვფიქრობ ჩვენ მეორე კრიტერიუმს უფრო უნდა მივანიჭოთ ყურადღება, ვიდრე იმას, როგორ შეგვაფასებს ნატო ამ თემ კომუნიკაში. უღრმისი მადლობა, მინდა გადაგიხადოთ. გაცემაში სტუმრობისთვის გისტრო წარმატებები. თქვენ რადიო ფორტუნას ეთერში გაცემაში კვირის თემა უსმენთ ვიქტორ ყიფიანს, ის გახლავთ ანალიტიკური ორგანიზაცია ჯეუკეისის თავმჯდომარე. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ნატოს ლიდერების სამიტი გამართება 2021 წლის 14 ივნის ბრიუსელში და ცნობილი ხდება ალიასის მიერ გამოქვეყნებული დოკუმენტის მიხედვით, რომ განსახილველ თემებს შორის უკრაინასთან ერთად გახლავთ დღის წესრიგში საქართველოც. როგორ იქნება, როგორ განვითარდება მოვლენები, ამის შესახებ ჩვენ ვისაუბრებთ გუნებრივია მომდევნო გამოშვებებში. უღრმეს მადლობას გიხდით ბატონ ვიქტორ სტუმრობისთვის, საინტერესო საუბრისთვის.